მთავარი კითხვა რაც მაქვს ეს არის კითხვა ენასთან დაკავშირებით რატომ ახებთ ამ კანონს მხოლოდ ქართულ ენაზე შექმნილ შინაარს მე თქვენ მეტყვით რომ ეხა მაუწყებლობაში მაგალითად არ გიწერიათ და ასე შემდეგ მაგრამ შეგახსენებთ რომ ენის შესახებ კანონი მოქმედებს და იქ ხვევალდებულება მხოლოდ ქართულად მომზადება ამიტომ თქვენ პირდაპირ წერთ რომ მხოლოდ სახელმწიფო ენაზე მომზადებულ შინაარსებთან დაკავშირებით გაქვთ მთავარი კითხვები ზოგადად ენა რა არის ამ კანონის მაინტერესებთ რატომ იყენებთ ორუელის ენას რატომ არ ქმნებთ მონობას თავისუფლებას და თავისუფლებას მონობას რატომ ახერხებთ აფრთხილებული ბრძანდებით დატოვეთ დარბაზი ყოჩახ